როგორც ბატონი ზუიადისთვის, ისე დანარჩენი ქართული საზოგადოებისთვისაც, ჯერ კიდევ კამპანიის დაწყებამდე ბევრად ადრე იყო ცნობილი, რომ ბრიუსელში ჩვენ ორ პარტიას შორის, ჩვენსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის გაფორმდა შეთანხმება, რის მიხედვითაც მეორე ტურში გადასულ კანდიდატს დაუჭერდით მხარს. ამას გარდა, სწორედ არჩევნების ღამეს, როდესაც დავით ბაქრაძე მხარი დაუჭირა გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურას, ბატონ ზუიადს არანაირი პრეტენზია არ ქონია, არც გამოუთქვამს რაიმე საწინააღმდეგო აზრი, ამის შემდეგ გამოიმართა პოლიცაბჭოს ხდომა, სადაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება ეს განვიხილეთ და ასევე განვიხილეთ მომავალი სტრატეგია მეორე ტურისთვის როგორ უნდა ქონოდა, არც აქ დაუფიქსირებია საპირისპირო აზრი. პირიქით შემდგომ, როდესაც ის აქტიურად უკავშირდებოდა ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ პარტიის ლიდერებს და მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ მასა და ადგილობრივი ნაციონალური მოძრაობის ორგანიზაციას შორის კომუნიკაცია შედგა, რომ ის აქტიურად იყო ჩაბმული მეორე ტურისთვის მოსაზრდებელ სამუშაოებში, ის თქვენ შეგძლიათ ნახოთ Facebook-ზე ძალიან აქტიურად აფიქსირებდა არა მარტო სამუშაოებში საწინააღმდეგო პოზიციებს, არამედ გრიგოლ ვაშაძის მხარდამჭერ პოზიციებს მეორე ტურისათვის. და მაგრამ ამას გარდა ჩვენ ვიცოდით, რომ მას ჰქონდა ფინანსური პრობლემები, ამის შესახებაც ესაუბრა პარტიის ლიდერებს რამდენჯერმე. თუმცა პარტია არ არის ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია მის წევრებს ან თუნდაც მოქალაქეებს პირადი ფინანსური პრობლემები მოუგვაროს, და ჩვენ ამას გარდა გვაქვს ინფორმაცია, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ქართული ოცნების წარმომადგენლები ჩვენს აქტივისტებს ახლობლების მეშვეობით უკავშირდებიან, სთავაზობენ ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ ასეთი გადაწყვეტილების მიღებას, ამიტომ ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ სწორედ ასეთ გარიგებას უკავშირდება დღევანდელი მისი განცხადებაც, და უნდა ვთქვათ ქართული ოცნების გასაგონად, რომ ასეთი უკანონო, უწესო და უღირსი საქციელით, როდესაც ადამიანის ფინანსურ გაჭირვებაზეა საუბარი, ამაზე მანიპულირებით და ამის პოლიტიკური არაღად ქცევით, ისინი გამარჯვებას ვერ მიაღწევდნენ, როგორც პირველ ტურში დამარცხდნენ, ისე დამარცხდებიან მეორე ტურშიც.